quick visit, but I'm very glad to see you again. See you again. For our visit. Are you going? No. We have to fit. Და ჩვენ მქონდა საინტერესო საუბარი ესახებოდა საქართველოს პერსპექტივებს, რა თქმა უნდა მას გარკვეული შეკითხვები, მას აკითხები მასთან დაკავშირებით, როგორ ვითარდება სიტუაცია საქართველოსში, ჩვენ გვაქვს ჩვენი პასუხები, ამიტომ ჩვენ მოვილაპარაკეთ კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით. იგი ჩვენ საელჩოსთან, ჩვენ მთავრობასთან ერთად იფიქრებს აგრეთვე და ამერიკის მთავრობასთან ერთად ბატონი ტერნერი ჩაერთვება იმაში, რომ გამოავზონონ საქართველოში მაღალი რანგის დელეგაცია, ან თუნდაც წარმოადგინონ საქართველოში ყოფილი მაღალი რანგის მოსამართლე, პროკურორი, რომელიც ჩაერთვება მაგალითად იგივე ბატონ ჰამერბერგთან ერთად აი ამ დელიკატურ პროცესებში. ამიტომ ტერნერი არის ჩვენი ქვეყნის მეგობარი, მან ეს ხაზგასმით აღნიშნა და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შემდეგი შეხვედრა გვექნება დუბროვნიკში, ნატო საპარლამენტო ასამბლეის დროს, სადაც გავავრცელებ ჩვენ საუბარს საქართველოზე და საქართველოს მომავალზე. ამიტომ ჩვენი ურთიერთობა ტერნერთან, მიუხედავად იმ მეტად მძაფრი შესწორებისა, რომელიც მან შეიტანა, მან კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმას, რომ ის არის საქართველოს მეგობარი და ყველა ის კითხვა, რომელიც მას აქვს, მხოლოდ გამომდინარეობს იქიდან, რომ საქართველო გახდეს დემოკრატიული, მდგრადი სახელმწიფო რეგიონში.